მრავალ ახალ წლებს ჩემო მეგობრებო, ასევე გასული ბედობა მინდა მოგილოცოთ, დამდეგი შობა, დამდეგი ძველი ახალი წლები. მე მინდა გისურვოთ თქვენი ოჯახის წევრებთან ყოფილიყავეთ ჯანმრთელები, რა თქმა უნდა, და ყველა თქვენი ოცნებები ამختარიყოს. მე თქვენთვის ძალიან მაგარი ინფორმაცია მაქვს, ასე რომ დარჩით ჩემთან ბოლომდე. არსებობს ესეთი ვებგვერდი კინოსაიტი, ასე რომ ვთქვათ, კინობიღმა.com. სხვათა შორის ამ საიტმა პირველმა დაუკვეთა ზოოტოპია 2-ის თარგმნა ქართულად და მათ საიტზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ზოოტოპია 2 ქართულად. ასევე სხვა მრავალი ახალი ფილმებიც. ხო და ჩვენი კინომიღმის კოლექტივი გვთავაზობს ესეთ რაღაცას. ამ ვიდეოს ქვემოთ თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარები თუ რა პროექტი გნებავთ, ასე რომ ვთქვათ, ისურვოთ ქართულად ნათარგმნი და შეგიძლიათ ხმები მიცეთ, ასე გადაუგზავნოთ მეგობრებს, მიაცემიოთ ხმები, ასევე ახალი შემოსული ადამიანებიც მიცემენ ხმებს, თუ თქვენ რამე გსურთ კიდე ახალ შემოსულებს, ისინიც დაწერენ თავიანთ პროექტებს, ასევე მეც დავწერ ჩემი სახელიდან ერთ, ორ, სამ პროექტს და ველოდები თქვენი ხმის მიცემას. საბოლოო ჯამში ამ ყველაფერს დააკვირდება კინობიღმა.com, თქვენ მიიღებთ თქვენთვის სასურველ პროექტს თარგმნად ქართულად, რადგან ისინი ამ პროექტებს დააყენებენ პრიორიტეტში, თუ რა თქმა უნდა დიდი გამოხმაურება მოყვება ამ ყველაფერს. ასე რომ დიდი მადლობა რომ მიყურეთ, რა თქმა უნდა ყველა გამომწერს უღრმესი მადლობა და ძალიან დიდი მოტივაციაა თქვენგან. ასევე პირადშიდაც რომ წერეთ, ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს, ასევე კომენტარებშიდაც. ძალიან კმაყოფილი ვარ რომ თქვენ მოგწონთ ეს კონტენტი, მე ვეცდები რომ უფრო გავაფართოვო და უფრო მეტი ინფორმაციები მოგაწოდოთ. არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა, ახლებო, ასე რომ ვთქვათ, თქვენც აუცილებლად დაგტოვებთ კმაყოფილებს, ასევე დამახსოვრება, დალაიქება, დამაუქსარვება აუცილებელია იმის გამო რომ მეგობრებს ხო უნდა გაუგზავნოთ რომ დააკომენტარონ, ასე რომ ვთქვათ და მიცენ ხმა. მომავალ შეხვედრამდე.